სავსებით საკმარისია ეყანაშიგარ დგასდილები მილიონი კონფლიქტი ქონია და ერთი თვალის გადავლება საკმარისია თუ რა მოხდა იქ ხო ფაქტია რომ თვითონ ამ ინციდენტში პროვოცირება კონფლიქტის მოახდინა საეს თანამშრომელმა ეს ჩანს იმდენად აშკარად ეხა თუ ვინმეს ქუჩაში გაუვლია და ერთხელ მაინც უჩხუბია თუ ამას უარყოფს ხო აი დამისვით ის ადამიანი ერთად უნდა ხოთ ეს კადრები და ნახოთ როდესაც მოხდა შელაპარაკება ორ ადამიან შორის პოლიციელი ტოვებს ადგილს ამის შემდეგ ჩანს ჩვენ ამას ვერ ვხედავთ მაგრამ ჩანს რომ სიტყვიერ შეურაცხყოფას აღენებს ეს თან ეს საეს წარმომადგენელი და ამის შემდეგ შეურაცხყოფილი ცუდად მოიქცა მე არ ვამბობ არ ამართლებ იმას იმიტომ რომ თმენის ვალდებულება აქვს მაგალჩინოსანს მაგრამ რო გავანებო თავი ჩინებს ფაქტია რომ თვითონ ინციდენტის პროვოცირება მოახდინა საეს თანამშრომელმა ეს ერთი რა შეეხება ეს ჩანს ფირიდან ეხა ვისაც ერთხელ მაინც უჩხუბია საქართველოსში ხო ნებისმიერი ვინ ჩემს სიტყვებში ერთ შეიტანს მე მზად ვარ მასთან ერთად დავჯდე და ნაბიჯ-ნაბიჯ განვიხილო ის კადრები რა ხდება როგორ ხდება მე მზად ვარ ბატონ კახასთან ერთად ხვალ დავჯდე კიდე რამდენიმე თბილისელია ვისაც ერთხელ მაინც უჩხუბია ერთი 10 კაცი შევიკრიბოთ მასთან ერთად გავარჩიოთ ეს კადრები და ვინ მოახდინა კონფლიქტის პროვოცირება ძალიან კარგად ჩანს არ უნდა იმას ეხა იქიდან გადაღებული ამ რა კურსიდან იმ მაღაზიიდან ამოღებული და ამ მაღაზიიდან ამოღებული თვითონ ფაქტი ბატონობია რომ ის ფილი აღარ არსებობს იწოს თუ არ იწოს ეს გასაგებია ეს ცალკე ცალკე ანუ მე ვყოფ რამდენიმე ნაწილად ხო მე არ ვამბობ რომ ერთი მხარეა დამნაშავე და მეორე ანგელოზია მინისტრმაც ხო შეთავაზეს რომ თუ მოხდა განადგურება თუ ამ შემდეგ ეს ცალკე ძიების საგანია ეს ინციდენტი ცალკე იყო გამოყოფილი და არავინ არ ამართლებს იმას იგივე მართვის მოწებასთან დაკავშირებით თქვა ბატონმა გახამ მინისტრმა თქვა და რამდენიმეჯერ დაადასტურეს რომ არ ქონდა ამ ადამიანს კი ბატონო ეს მართვის მოწებასთან არავის რამნიშნულობა აქვს ხო დაადასტურეს ხო დაადასტურეს და ეხლა თუ თქვენ აპირებთ ამაზე მუდმივად საუბარს დაადასტურეს თუ არა ამის თემაზე ოფიციალურად მას შემდეგ რაც ოფიციალურად ცნობილია ხო დაადასტურეს დღეს დაადასტურეს თქვენ როგორც მაშინ რატომ არის თქვა ამის შესახებ ხო უბრალოდ შეიძლება ეს არ ქონდეთ მართვით თქვენ მიაქციეთ ამაზე ყურადღება გაამახვილეთ ხო შეიძლება ესეც აღმოაჩინოთ რომ თელიას კიდე არ ვიცი ეხლა მე თქვენ კიდე რას ეძებთ მისი ბიოგრაფიიდან ხო კი ბატონო აღმოაჩინეთ დაადასტურეს ხო არავის არ დაუწყა ამის უარყოფა და უკანარიცხვით მართვის მოწმობა მის ხო არავის არ გაუფორმა მე მესმის მუნდირის დაცვა ბატონო რომელიც გამოყოფთ კიდევ ერთხელ ვამბობ ხო აქ იყო არასას თმენის ვალდებულება ქონდა რა თქმა უნდა თელიას ეს გასაგებია მაგრამ მე მეორე მხარესაც მინდა ბატონ კახას თხოვო მეგობრულად ერთი რამ რომ თვითონ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია საკმაოდ სერიოზულ როლს თამაშობს ქართულ საზოგადოებაში მე ვფიქრობ რომ საზოგადოება როგორც მეოთხე ხელისუფლება მასაც აქვს გარკვეული თმენის უფლება ხო თმენის ვალდებულება აქედან გამომდინარე როცა მათი თანამშრომელი ნასვამიჯდება საჭესთან ხო დარგვევით მოძრაობს ავარიულ სიტუაციას ერთი სიტყვა მაინც დაგესველებინა და ისიც გეთქვათ რომ არც ის არის ანგელოზი კაცო თქვენი თანამშრომელი ხო დაამტყუნეთ ან რამე უთხარით ახლა თქვენ კორპორატივული დიდებოდიში თქვენს კორპორატიული ესე რომ ვთქვათ ინტერესი გამოძრავებთ ხო პირდაპირ გეტყვით და ახლა თქვენ ერთი წლის წინ დაახლოებით მე მესმის მე არ ვამართლებ არავის მაგრამ ერთ რამაზე ერთი წლის წინ ესეთი ინციდენტი რომ მოხდარიყო ბათუმში რით დასრულდებოდა ეს ყველაფერი თქვენი საზრით ბოროტად გამოყენებული თავისი უფლება მოსილება ან ძალაუფლება თელიას მიერ ხო არისო მან მამაკაცური გარჩევაში ჩახურა ეს ბოროტა თავის თანამდებობა ხო ბორკილები არ დაუდია ამ ადამიანისთვის და წიხლქვეშ არ გაუგდია ესეც ხო ფაქტია ეს არ არის უკეთესობა გასაგებია მე არ ვამართლებ კიდევ ერთხელ გეუბნებით მაგრამ მამაკაცია ეს ახლა როგორ გონია თქვენ როდესაც ხდება ესეთი ინციდენტი ტოვებს ინციდენტის ადგილს ფიზიკური შეხება მანამდე ხო არ ყოფილა და შეძახილი ისმის ამის შემდეგ ესე იგი ძალიან უტიფრად პირდაპირ გეტყვით ის თქვენი თანამშრომელი ძალიან უსაქციელო ადამიანია პირდაპირ გეტყვით ხო და თუ გნებავთ დავსვათ აი თელია და თქვენი თანამშრომელი აი კარგი იქნება თუ მოიწოთ ორივე ეთერში ერთმანეთთან ასაუბრებ და საზოგადოებამ შეხედოს ვინ არის რომელი უკეთესად აღზრდილია დავინახოთ მოდით აბა მოდით ჩაატაროთ ექსპერიმენტი ხო დაუძახეთ ორივე და ერთმანეთთან ასაუბრეთ რა აი ის როგორ შეხედავს საზოგადოება ხო ვინ იყო ამ ინციდენტში მართალი იქ დაინახავს ყველა რა